Mă găseam la bitete, și ce s-a impermit să cam șeba e că nu-i năberit să stane iertat. Ahați zis tuit martel calc să dă temși să crebul lui psa olcă comisie da complectă psa piruas cu domeșe atareps. Rucurți olc și gan martamin să arce unu codexis mi hăduite s procesi arce unu bici ce mă geam beli oc mi stă țări șem de gdaiți găba. Mă n-am de că ahați zis municipalități cu la cam gebeli de erti să crebul o martaus. Raua de bise de procedură bis gavli ta complect deba. Ahali tuit martelii calaki de temi amaslubă ghiurgăzi siujet de șevit opt. Ramdenime dreși, ახალი ხეს როგორც თვითმართველ ქალაქს, ასევე თემს, ახალი ხელმძღვანელი პირები და საკრებულოს წევრები ოფიციალურად ეყოლება. Პირველ სხდომას ნომერ 37 ახალი ხეს საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გამართავს და ადგილობრივი თვითმართველობის საკანონმდებლო ორგანოებს მაჟორიტარებით დააკომპლექტებს. Თუმცა მანამდე თეა გავაშელი ამბობს, რომ არჩევნების შემაჯამებელი ოქმი უნდა დაიწეროს. Შემდეგ კი ზუსტი თარიღი გახდება ცნობილი, როდის დაინიშნებიან შესაბამის თანამდებობებზე თვითმართველი ქალაქისა და თემის წარმომადგენლები. Chval aris, şemajame beli ochmiz dat era, chval dat erzol ki şemajame beli ochmiz, şezabam isaduk, o iara mart o majoritari candidat ebi gătsodine ba win aris, proporţiul iti asit arceoli candidat ebi, da, ra ce heba, pirul sclomeb sa, chval inde lidri şemdeg, sa zogadu eba sva cnobeb, trodis cea dar deba sa grebulos pirul sclomeb. Საქართველოს საარჩევნო კოდექსის თანახმად არჩევნების საბოლოო შედეგების შეჯამებიდან 5 დღის ვადაში საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე რეგისტრაციაში ატარებს ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლობით ორგანოს, ასევე საკრებულოს წევრად არჩეულ პირებს და მათ შესაბამის მოწმობებს გადასცემს. საარჩევნო კოდექსის 151 მუხლის მიხედვით კი შეჯამებიდან 30 დღის ვადაში ცესკო საკრებულოს პირველ სხდომას იწვევს, სადაც მაჟორიტარებთან და პარტიული სიის წარმომადგენლებთან ერთად მერს და გამგებელს წარადგენს. Საბოლოო შეჯამებიდან 5 დღის ვადაში საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ყველა იმ საკრებულოს წევრებს რეგისტრაციაში ატარებს და გადასცემს შესაბამის მოწმობებს. Ხოლო შეჯამებიდან 30 დღის ვადაში, ეს არის საარჩევნო კოდექსის 152 მუხლი, 30 დღის ვადაში იმართება პირველი სხდომა. თვითმართველი ქალაქისა და თემის ოფიციალურად ჩამოყალიბებამდე და ახალი წევრებით დაკომპლექტებამდე ახალციხე ერთ მუნიციპალიტეტად რჩება და საკრებულოს ისევ ხალხის მიერ 2010 წელს არჩეული მაჟორიტარები მართავენ. ზუსტად როდის გამართება პირველი სხდომა, ეს გამგებლის მოვალეობის შემსრულებლისთვისაც უცნობია. მალხაზ ჟუჟუნაძის თქმით, როგორც კი სხდომა დაინიშნება და ახალი გამგებელი წარსდგება საზოგადოების წინაშე, მისი უფლებამოსილება შეწყდება. ჟუჟუნაძე ამბობს, რომ თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ქართულ ოცნებაში დარჩება, თუმცა რა პოზიციაზე გააქრ ელებს მუშაობას ჯერ ამაზე ვერ საუბრობს. Როგორც მოგეხსენებათ, დამთავრდა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები, საკრებულოს პირველ სხდომას იწვევს საოლქო საარჩევნო კომისია. Თუ როდის მოხდება ეს, მე ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას არ ფლობ. Სად ვიქნები და სად გავაგრძელებ ჩემს მოღვაწეობას, ამას გადაწყვიტავს რა თქმა უნდა რაიონის მომავალი გამგებელი და ქალაქის მომავალი მერი, თუ რა თქმა უნდა ისურვები, რომ მე მათ გერჩი დავდგე, რისი სურვილიც მე მაქვს იქიდან გამომდინარე, რომ ვიყავი ამ გუნდის წევრი, ვარ ამ გუნდის წევრი. ახალციხეში, როგორც თვითმართველი ქალაქის საკრებულოში, 5 მაჟორიტარული და 10 პროპორციული სისტემით არჩეული წევრი შევა, რომელიც 3 პარტიის, ქართული ოცნების ნაციონალური მოძრაობისა და ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის წარმომადგენლებისაგან დაკომპლექტდება. რაც შეეხება თვითმართველი თემის საკრებულოს საკანონმდებლო ორგანოს, 15 მაჟორიტარული და ამავე რაოდენობის პროპორციული სისტემით არჩეული წევრი ეყოლება, თუმცა მათ შემადგენლობაში მხოლოდ ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები შევლენ. Ნომერ 37 საოლქო საარჩევნო კომისიაში თვითმართველ ლობის არჩევნების შემაჯამებელი ოქმი 24 ივნის დაიწერება, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო კომისიას გადაეგზავნება. Ამის შემდეგ ცესკო განსაზღვრავს, როდის გამართება პირველი საკრებულოს სხდომა. Ახალქალაქში არასაპარლამენტო ოპოზიცია მომრჩეველთა ხმების დაცვას სასამართლოში აგრძელებს. მართლმსაჯულების ორგანოში პირველი სხდომა 22 ივნის ჩატარდა, სადაც 19, 34 და 46 უბნებზე დარღვევების შესახებ პარტიის მიერ შეტანილი სარჩელი განიხილეს. არასაპარლამენტო ოპოზიცია აღნიშნული უბნების ხელახლა გადათვლასა და არჩევნების თავიდან ჩატარებას ითხოვდა, თუმცა მოსამართლე არარად ესოიანმა სარჩელი არ დააკმაყოფილა. Სხდომაზე პარტიის იურისტმა თენგიზ ომანიძემ იმ 5 მოწმის დაკითხვაზე დააყენა შუამდგომლობა, რომლებსაც კენჭისყრის დღეს უბნებზე ხმების დათვლის პროცესზე დასწრების უფლება არ მისცეს.
მოსამართლემ შუამდგომლობა ნაწილობრივ დააკმაყოფილა და 4 მოწმე დაკითხა. არასაპარლამენტო ოპოზიცია 19, 20, 14 და 56 საარჩევნო უბნებთან დაკავშირებით სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებას აპირებს. აღნიშნულთან დაკავშირებით მედიასთან კომენტარი არ გააკეთა ახალქალაქის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელმა. არასაპარლამენტო ოპოზიცია სასამართლოში შარჩელის სხვა საარჩევნო უბნებთან დაკავშირებითაც აქვს შეტანილი, რომელსაც მართსაჯულების ორგანო დღემდე კანდიდებს. ოლქის წარმომადგენელი დაზეპირებულ ტექსტს იმეორებდა ერთსა და იმავეს და პრაქტიკულად შეკითხვებზე პასუხს არ სცემდა, მაგრამ ნუ ამის მიუხედავად სასამართლომ გადაწყვიტა ის, რაც გადაწყვიტა, თუმცა ჩვენ ძალიან შორს ვართ იმ აზრისგან, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო აი ამ მოსამართლემ, რომელიც იმ პალატაში ზის. ეს რა თქმა უნდა არის სუსის პირდაპირი დავალება, რომ მიღებული ყოფილიყო სწორედ ესეთი გადაწყვეტილება. Мы будем обжаловать данное решение, потому что считаем, что на этих трёх участках были фальсификации. Конкретно на этих, потому что сегодня разбирались именно эти участки. Элементарно даже то, что на этих трех участках скорость голосования составляла один человек буквально за 40 секунд от 40 до 1 минуты. И то, что наши наблюдатели из двух из этих участков вообще были удалены, это свидетельствует о том, что здесь была полная фальсификация. Შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის თანამშრომლები ბორჯომ ხარაგაულის პარკში 8 ივნის გაუჩინარებული 73 წლის გერმანელი მეცნიერის სამძებრო სამაშველო სამუშაოებს აგრძელებენ. დაკარგული მეცნიერის საძებნად სამთო სამაშველო ჯგუფებმა საფეხმავლო ბილიკები გაიარეს და ტერიტორია ვერტრეინდან დაათვალიერეს. გარემოს დაცვის საკითხებზე მომუშავ ჰანს ჰოეფლეს საქართველოს გერმანიის საერთაშორისო განვითარების საზოგადოების მოწვევით ესტუმრა. წინასწარი ინფორმაციით ექსპერტი 7 ივნის ბორჯომის ხეობაში დასასვენებლად წავიდა. 10 ივნის მისი დაკარგვის შესახებ შეტყობინება 112-ში შევიდა. ჰანს ჰოეფლეს საქართველმა კოლეგამ განაცხადა, რომ იგი სამსახურში არ გამოცხადდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის სამაშველო ჯგუფებმა საძიებო სამაშველო ღონისძიებება იმ დღესვე დაიწყეს. გერმანელი მეცნიერი ბოლოს რაიმის სამეცხვარიოსა და ლომისმთის მიმდებარე ტერიტორიაზე მეცხვარეებ მანახეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის მთავარი სამმართველოსა და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა აქციის გაიღეს სისხლი, გადაარჩინეს სიცოცხლე, ფარგლებში ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისათვის სისხლი გაიღეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნულ აქციაში უკვე ერთი წელია მონაწილეობს და სამინისტროს ყველა დეპარტამენტის თანამშრომელი იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სისხლის ბანკის დახმარებით ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისათვის სისხლს რეგულარულად აბარებს. სისხლის ჩაბარების აქცია, როგორც თბილისში, ისე საქართველოს ყველა რეგიონში პერმანენტულად იმართება და მასში სამინისტროს ყველა დანაყოფის თანამშრომელი მონაწილეობს. ახლა კი გავეცნოთ საქართველოში მიმდინარე მთავარ მოვლენებს და ვნახოთ საქართველოს ამბების მიმოხილვა. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური ისეთ სტრუქტურად ჩამოყალიბდა, რომელიც გამართულად მუშაობს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა სახელმწიფო დაცვის 20 წლისთავისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. თქვენ ძალიან მნიშვნელოვან და უაღრესად საპატიო საქმეს ემსახურებით. თქვენ ხალხისა და ქვეყნის სამსახურში დგახართ და ერთგულებით, საქმისცოდნითა და დიდი პასუხისმგებლობით ასრულებთ დაკისრებულ მოვალეობას. თქვენ ისავთ ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტებს და უმაღლესი თანამდებობის პირებს. ეს ვალდებულება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებით. ეს არის საქმე, რომელსაც სჭირდება მაღალი პროფესიონალიზმი და ჩვენ ვამაყობთ თქვენი პროფესიონალიზმით. ამ 20 წლის განმავლობაში სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური ჩამოყალიბდა ისეთ სტრუქტურად, რომელიც მუშაობს გამართულად, ჰყავს პროფესიონალი მაღალ დონეზე მომზადებული კადრები და აკმაყოფილებს ყველა საერთაშორისო სტანდარტებს, განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. დღეს ლონდონელებმა საზეიმო დაწესი ჩვენი ქვეყნის წინაშე. მე მინდა თქვენ მოგივოცოთ განსაკუთრებულად ეს დღე. მე ვარ დარწმუნებული, რომ ეს დღე მართლაც
ქვენ ცხოვრებაში იქნება მნიშვნელოვანი თარიღი. და ხაზი გაუსვა ინსტიტუციური თანამშრომლის. კარპას სიახლის დანებისას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა თანამშრომელთა სოციალური პირობების გაუმჯობესებას და კერძოდ მიიღეს გადაწყვეტილება სამსახურის მრავალჯირიანი მშობლების ყოველწლიურად დაინიშნოს ფულადი დანამატი. Თავრობის ადმინისტრაციის მიერ შემუშავებული პრემიების გაცემის ერთიანი წესი ადგილობრივი თვითმმართველობის საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლების ორგანოებზე არ გავრცელდება. Როგორც საჯარო სამსახურის ბიუროს ხელმძღვანელმა ეკატერინე ქარდავამ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, ახალი წესი მხოლოდ აღმასრულებელ ხელისუფლებაზე გავრცელდება. თუმცა მთავრობა მოუწოდებს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს მათ სისტემაში არსებულ მოხელეებზე პრემიის გაცემისას თავრობის მიერ შემუშავებული წესის ძირითადი მიმართულებები გაითვალისწინონ. Თავრობის ადმინისტრაციის მიერ შემუშავებული პრემიების გაცემის ერთიანი წესის თანახმად საჯარო დაწესებულებაში დასაქმებულ პირზე ერთჯერადად გაცემული პრემიის მაქსიმალური ოდენობა მის თანამდებობრივ სარგოს არ უნდა აღემატებოდეს. Ამასთან საჯარო დაწესებულებაში დასაქმებულ პირზე პრემია შეიძლება გაიცეს კვარტალში მხოლოდ ერთხელ შესაბამისი დასაბუთებით. Უკვე დადგენილია პრემიის ზღვრული ოდენობა, რომლის ზემოთაც დაუშვებელი იქნება პრემიის გაცემა. განსაზღვრულია პრემიის გაცემის პერიოდულობა, ანუ ის თუ რა სიხშირით შეიძლება პრემიის გაცემა და ასევე შევიწროებულია იმ პირთა წრე, ანუ ის ხალხი, ვისაც ექნება უფლებამოსილება პრემირების გაცემის. Საჯარო დაწესებულებაში დასაქმებულ პირზე პრემიის გაცემის საკითხს წყვეტს მისი უშუალო ხელმძღვანელის დასაბუთებული წარდგინების შემთხვევაში დაწესებულების ხელმძღვანელი. Საჯარო დაწესებულების ხელმძღვანელის მოადგილეებზე, ასევე სტრუქტურული ქვედანაყოფის ხელმძღვანელებზე პრემიის გაცემა შესაძლებელი იქნება შესაბამისი დასაბუთებით დაწესებულების ხელმძღვანელის გადაწყვეტილებით. იმ საჯარო სამართლის იურიდიული პირის ხელმძღვანელზე, რომელიც კონკრეტული სამინისტროს დაქვემდებარებაშია, პრემიის გაცემის საკითხს წყვეტს შესაბამისი მინისტრი, ხოლო იმ საჯარო დაწესებულების ხელმძღვანელზე, რომელთაც არ ჰყავს ზემდგომი ორგანო, ანუ არ იმყოფებიან არც ერთი სამინისტროს დაქვემდებარებაში, პრემიის გაცემის შესახებ გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Და სამართლის ცენტრი თბილისის საკრებულოში გაცემულ პრემიებს სასამართლოში გაასაჩერებს. მიმართავთ საქალაქო სასამართლოს გააუქმოს თბილისის საკრებულოს გადაწყვეტილება მისი დეპუტატებისა და აპარატის თანამშრომლებისათვის პრემიების გაცემის თაობაზე, აცხადებს პოლიტიკისა და სამართლის ცენტრის თავმჯდომარე. ამირან გიგუაშვილი განმარტავს, რომ თვითმმართველ ორგანოში პრემიები დასაბუთებული დოკუმენტების გარეშე კანონდარღვევით გაიცა. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მიერ გამოთხოვილი ინფორმაციის თანახმად, იანვარ-ოქტომბერში თბილისის საკრებულოს წევრებზე და აპარატის თანამშრომლებზე გაცემულმა პრემიების საერთო რაოდენობა 1.700.000 ლარზე მეტი შეადგინა. უნდა ერთვოდეს აი ამ 253 ადამიანზე თითოეულზე ინდივიდუალურად გამიჯუნა თუ თითოეულ მათგანთან დაკავშირებით რატომ იქნა სწორედ ესეთი გადაწყვეტილება მიღებული, რითი დაიმსახურეს მათ მათი სახელფასო, მათი სამუშაო განრიგის ტაბელი, რაიმე ტიპის ადმინისტრაციული აქტი, რომელიც პერიოდულად მათ მიმართ იქნა გამოცეული მადლობისა და წახალისების აღსანიშნავად. ჩვენი ინფორმაციით ასეთი არანაირი მტკიცება ამ ადმინისტრაციულ აქტს არ ახლავს და საზოგადოებისათვის მხოლოდ ზეპირი ტიპის განმარტებები იქნა მიცემული, რომ რეალურად იმსახურებდნენ ეს ადამიანები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურის თარიღის გამოცხადებისკენ მოუწოდებს. როგორც დღეს გამართულ ბრიფინგზე თბილისის უფლებაშეჩერებულმა მერმა გიგი უგულავამ განაცხადა, ერთიან ნაციონალურ მოძრაობას აქვს სრულიად ლოგიკური და ლეგიტიმური მოთხოვნა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიმართ უმოკლეს ვადებში დაასახელოს არჩევნების მეორე ტურის თარიღი. უგულავას თქმით, ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს. ეს არ არის მხოლოდ თარიღის ცოდნა და მხოლოდ ის, რომ მეორე ტურში გასული სუბიექტები უნდა მოემზადონ განმეორებით არჩევნებისთვის. ნაციონალური მოძრაობის წევრებს ირმა ნადირაშვილს და ზურაბ ჯაფარიძეს აზერბაიჯანიდან მილიონი დოლარი საქართველოში არეულობის მოსაწყობად შემოქონდათ, აცხადებს თენგიზ კიდოვანი. მისი განმარტებით მათი მიზანი საქართველოში ახალი მეიდნის მოწყობა და ხელისუფლების შეცვლა. როგორც თენგიზ კიდოვანი აცხადებს, სამართალ დამცველებმა აღნიშნული ფაქტი საფუძვლიანად უნდა გამოიძიონ, რადგან თანხის ადგილმდებარეობა გაურკვეველია და გამორიცხული არ არის ნაციონალურმა მოძრაობა მისი შემოტანა სხვა გზით კვლავ სცადოს. შეგახსენებთ, რომ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად 19 ივნის ნაციონალური მოძრაობიდან საქართველოს პარლამენტის წევრები ირმა ნადირაშვილი და ზურაბ ჯაფარიძე აზერბაიჯანში მესასურებმა საზღვარზე ელექტროშოკური აპარატების და დიდი ოდენობით ფულადი თანხის გამოტანის მცდელობის ფაქტზე დააკავეს, რასაც პარტიაში უარყოფენ. ძალიან ყურადღებით უნდა იყოს ჩვენ სამართლის დამცველი ორგანოები, რომ არ დაუშვა უკრაინის მაიდანი საქართველოში. ამის შეზადებიან სოხლა და ისინი აპირებენ,
უკვე დაბრუნებას სათავეში და ახალი პრეზიდენტის დანიშნვას. Ქალთა გაძლიერება თანასწორი მონაწილეობისათვის ამ პროექტის ფარგლებში დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა გაიმართა. Მასში მონაწილეობა მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში ჩართულმა აქტიურმა ქალბატონებმა და ახალგაზრდებმა მიიღეს. მათ იმ საკითხების შესახებ იმსჯელეს, რომელიც ეთნიკურ მცირესობის წარმომადგენელი ქალებისათვის ყოველდღურ ცხოვრებაში პრობლემურია. Როგორც შეხვედრის ორგანიზატორი არასამთავრობო ორგანიზაცია ქალი და განვითარების გამგეობის წევრები განმარტავენ, პროექტის მიმდინარეობის პროცესში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ ქალებში არაერთი პრობლემა გამოიკვეთა. Კერძოდ, სახელმწიფო ენის არცოდნა, ინფორმაციის ნაკლებობა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე ხელი მიუწვდომელი გარემო, მათი თავისუფლებისათვის ქალთა ჯანმრთელობისა და მზარდი სიღარიბის საკითხები, საკუთარი უფლებების არცოდნა და ოჯახური ძალადობა. აღნიშნულ თემებზე დღეს მონაწილეებმა ერთობლივად იმსჯელეს. მსგავს შეხვედრებს არასამთავრობო ორგანიზაცია ქალი და განვითარება სამცხე-ჯავახეთისა და შიდა ქართლის მასშტაბით ყოველდღიურად ახორციელებს. Zogadat, pe ori problema arsebops, როგორც ასე ოჯახური ძალადობის მიმართულებით, ისე უფლებების არცოდნის მიმართულებით და ასე შემდეგ. Შემდეგ რაც ხდება ის სიახლეები, რომლებიც არსებობს კანონმდებლობაში. Ესეც ძალიან ხელმოწმობელი არის ზოგადად რეგიონის მოსახლეობისათვის, ქალებისათვის და მით უმეტეს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისათვის. Ამიტომ აუცილებელია ერთობლივი ძალებით მუშაობა აი ამ გამოწვევაზე. Ოჯახსაც უნდა მიხედონ და საკუთარი თავის წარმოჩენაც უნდა ცადონ, თუ პოლიტიკური კუთხით არა, თუნდაც რაიმე თავიანთი პროფესიული განვითარებით და განათლებით რამე, და ყოველ შემთხვევაში დაბეჩავებულები ნამდვილად არ უნდა იყვნენ ოჯახებში. Ასევე დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა შეხვედრა პედაგოგებისა და დირექტორების პროფესიული წინსვლისათვის. ღონისძიება ტრეინინგ სემინარის სახე ჰქონდა, მას ორგანიზება საქართველოს ზოგადი განათლების პროფესიულმა კავშირმა გაუწია. შეხვედრას ახალციხის, ახალქალაქის, ასპინძის, ადიგენის საჯარო სკოლის პედაგოგები და დირექტორები დაესწრნენ. Trenerebis dakhmarebit mat im profesiul unarchoebshi gaieres gadamzadeba, romelsats isini pedagogta sasertifikatsio gamotsdebze gaivlian. საქართველოს ზოგადი განათლების პროფესიული კავშირის ვიცე-პრეზიდენტის განმარტებით, ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მხარეში მუშაობას აქტიურად გააგრძელებს და პედაგოგთა პრობლემების მოგვარებასა და მათ გადამზადებაში აქტიურად ჩაერთვება. საქართველოს ზოგადი განათლების პროფესიული კავშირი 2012 წლის 1 ნოემბერს დაარსდა და საქართველოს ყველა რეგიონს, ქალაქსა და სოფელს მოიცავს. Ძალიან კმაყოფილები არიან, ძალიან ბევრი ინფორმაციას ვაწვდით მათ, ბევრ სიახლეებს ვაცნობთ მათ და იმ მიდგომებს, რა მიდგომებითაც ისინი წარმატებულად გაივლიან ამ გამოცდებს და ეჭვიც არ გვეპარება, რომ ჩვენი ორგანიზაცია ამაში დიდ წვლილს შეიტანს იმაში, რომ ისინი დაუსტანდნენ პროფესიულად და ღირსეულად დაუბრუნდნენ თავიანთ სკოლებს. ყველა მასწავლებლისთვის ესეთი პროფესიული განვითარება ნაბიჯ-ნაბიჯ ძალიან აუცილებელია, როგორც პედაგოგისთვის, როგორც მოსწავლეებისთვის აუცილებელია და სერტიფიცირებული პედაგოგი ძალიან სჭირდება დღევანდელ საქართველოს. Მინდა გითხრათ, არა მარტო ეს მხოლოდ სერტიფიცირებისთვის, ყველანაირი პროფესიული გადამზადება, სპეციალობაში იქნება ეს თუ უნარებში თუ რა, რაც არ უნდა იყოს, ყველა პედაგოგისთვის აუცილებელია, ვფიქრობ და საჭიროა. მოხალისეობის შესახებ ახალციხის ახალგაზრდულ ცენტრში შეხვედრა გაიმართა. ღონისძიება სხვადასხვა სამოქალაქო კლუბის წევრები და აქტიური ახალგაზრდები დაესწრნენ. მათ ორგანიზატორები მოხალისეობის შესახებ, როგორც სამოქალაქო აქტივობების ერთ-ერთ ფორმაზე ესაუბნენ და აღნიშნეს, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები ახალგაზრდების ინფორმირებულობას ხელშეუწყობს. ახალციხის ახალგაზრდულ ცენტრში გამართულ შეხვედრას ორგანიზება არასამთავრობო ორგანიზაცია ბორჯღალმა გაუწია. ორგანიზაციის თავმჯდომარის თქმით, ახალგაზრდა, რომელიც აქტიურადაა ჩართული სამოქალაქო პროცესებში დემოკრატიულ ული ქვეყნის არსებობისათვის ერთ-ერთი მთავარი გარანტია. თუმცა ილია გუჩმანიძის განმარტებით აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით მოზარდების ინფორმირებულობის დონე საკმაოდ დაბალია. მოხალისეობის შესახებ შეხვედრები ორგანიზაციის წარმომადგენლებმა გურიაში, ქვემო ქართლსა და აჭარაში ჩაატარეს. სამცხე-ჯავახეთის შემდეგ ისინი ქვეყნის სხვა რეგიონებსაც ესტუმრებიან. ღონისძიებები მოხალისეობის ქსელის ეგიდით ხორციელდება, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიციურ გაერთიანებას წარმოადგენს.
Ei training cursis mizanii ro sacatul scoate socala capci chatar des. Este sahi chefot rebi traininge bi seminare bi romlis paglepci chun pro detalii informatii as miot suita halgazeb si mișe sahab turari mohali seoba adzita di aspecte bi scanșet kepa dar asar geblis motanesci auzliam mohali seoba sinstitus aramarto sa zogado bi stu sarab tavad mohali si sadus. Halci chis halgatul senci chatar da traininge mohali seoba standaga oși rebit es chem tu zalian nușne lovania da aramarto chem tu se sclian da halci chis halgatul bi stu nușne lovania undai ostradgan მოხალისეობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ძალიან ბევრი საქმის გაკეთება შეგვიძლია მოხალისეობით, რაც შეცვლის ჩვენ გარემოს უკეთესობისკენ. ახალციხეელი ბაიკერების კლუბმა Riders Dream-მა დღეს სეზონი ოფიციალურად გახსნა და გასვლითი ტური მოაწყო. მოტოციკლეტებით 10-მდე ბაიკერმა გეზი ნინო წმინდისკენ აიღო. Matcan clubs ერთი წევრი თვითნაკეთი ავტომობილით და ერთი სკვადროციკლით შეუერთდა. Მათ სტარტი ახალციხის ციხიდან აიღეს. ბაიკერები ქალაქში ხვალ დაბრუნდებიან. Riders Dream-ი გასვლით ტურს ტრადიციულად წელიწადში ორჯერ აწყობს. Კლუბის ხელმძღვანელის თქმით, წელს შესაძლოა ორზე მეტი გასვლითი ტურის დაიგეგმოს. Ექსტრემალური სპორტის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მსგავსი აქტივობა ქალაქს გამოაცოცხლებს და ახალგაზრდებს სპორტის ამ სახეობით დაინტერესებს. Havari mizani aris clubis ro. Eta shevikripot da gavan lamazu chveni lamazi kutxe. Akedan chven mere vapirebt niotsmindashi gasulas sadats chamodian stumrebi da bunebashi unda gavataro chveni dghe. Arian entuziastebi ahatsixeshi ahalgazoba chartulia dagaugulia sportit e zalyan didi tsinsura. Ha. Me momtsos da zalyan magaria ra. Es ahalgazoba drifti ekstremi adrenalini Rad smeti așa că da ce vă gătiți de băm club sam trenta reps mi tu provocatezi că ne băm iasă picul. Eclacim nașa turogoria mi digul de băxua samtca jau cățida să vă galgă turogoria valutis gătulit cursi lartan mi mate băși. Am trăit să-ți sulesc, am mai câte lucruri la bit, hoalam de game și tot pe bit, n-am condis.